ჩვენ მინდობილობების გაცემა ერთი წლის უკანაც გვქონდა, ვაძლევდით მინდობილობებს. ნუ რა თქმა უნდა, ჩვენი ავტომანქანების, აი თუ ჩვენ რაიონში იდგა აღრიცხვაზე ავტომანქანა, მაშინ შეგვეძლო იმ მანქანის გაზღვისება მხოლოდ ერთი წლით. და ფასი იყო ერთი თვე $1, ეს ოფიციალური. ნუ ახლა ბრძანება გამოვიდა იმისა, რომ ისევ შეგვიძლია ამ მინდობილობების გაცემა მხოლოდ უფასოა. მხოლოდ ჩვენი ავტომობილებისა. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ რაიონში დგას აღრიცხვაზე ავტომანქანა, მაშინ შეგვიძლია გავაზღვისოთ. ნუ ესეთი ფორმა იქნება ერთობლივი განცხადება და აქ ეწერება, რომ ერთი წლით. ეგ არის ჩვენი ბეჭედი ექნება დასმული და გზაზე ავტოინსპექტორებმა სულ ყველა მიცის, საგზაო პოლიციის ყველა სამსახურმა ეს ფორმა ყველა მიცის და სადავო ცხოველებთან არ ექნებათ მათ. და აქამდე ხომ ეს მინდობილებებს ნოტარიუსი გასცემდა? ეხლაც აძლევს მინდობილობას ნოტარიუსი 3 წლით. იმ მინდობილობით შეუძლია მფლობელს მოხსნას ავტომანქანა აღრიცხვიდან გაყიდოს. ხოლო ჩვენი მინდობილობით უფლება არ ექნება. მხოლოდ ერთი წელი გვაქვს ჩვენ უფლება და ნოტარიუსს 3 წლით.